საქართველოში საარსებო შემწეობას 642.486 ადამიანი იღებს. Რაოდენობა ქვეყნის მოსახლეობის 17.5% შეადგენს. Სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით, სახელმწიფოსგან ფულადი დახმარების მიმღებ პირთა რაოდენობა მხოლოდ ბოლო სამ თვეში 8.929 ადამიანით გაიზარდა. Გასული წლის დეკემბრის თვეში შემწეობა 114.379 ოჯახმა, ანუ 643.167 ადამიანმა მიიღო. მიმდინარე წლის იანვარში, თებერვალსა და მარტში კი ეს რაოდენობა თითქმის 9000-ით გაიზარდა. Საარსებო შემწეობის მიმღებ ოჯახებზე გადარიცხულმა თანხამ ბოლო სამ თვეში დაახლოებით 133.041.000 ლარი შეადგინა.